ენა რო არის, ეგ გავიგეთ. და ეხლა რას ნიშნავს ობიექტზე ორიენტირებულობა? ეს ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად ყველაფერი C# უნდა დაიწეროს კლასებში. ანუ ჩვენც ეხლა ვმუშაობთ კლასებში. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ როცა რაიმე კოდს წერთ, ვიცით რომ დავწეროთ void main-ში, ეს void main-ი გავიგეთ რომ არის უკვე მეთოდი. წინ სტატიკი უწერია და ამას ეს რატო უწერია, ამას დღეს გავიგებთ. და იმის ზევით ხედავთ რომ class პროგრამი წერია. ხო, და ეს class პროგრამი კიდე აი ეგეთსაც წერია მარჯვენა მხარის solution explorer-ში. ამ solution explorer-ში ყრია ამ პროექტის ფაილები. ხო, ამ პროექტის ფაილებში გულისხმობ იმ დამხმარე რაღაცებს, რაც საჭიროა რომ ამ პროექტმა იფუნქციონიროს, ანუ გაშვება შეგვეძლოს და ასე შემდეგ. პირველი რაც არის properties-ები. და იმ properties-ებში არის assemble info class. ანუ ეს კლასი იქიდან არის და იქიდან ხვდებით რომ C#-ის კლასია, რომ გაფართოება აქვს CS. ესა C#-ის კლასი. შემდეგ არის ამ კლასში მოკლედ ყრია ზოგადი ინფორმაცია ჩვენი პროექტის შესახებ. რომ რა ქვია პროექტს, რომელ წელს ამ წელს რო არის შექმნილი აქ copyright 2017 იწერება და ასე შემდეგ. მოკლედ ზოგადი ინფორმაცია ამ პროექტის შესახებ. შემდეგი არის რეფერენსები. რეფერენსები არის აი system ბიბლიოთეკა და კიდევ სხვა ბიბლიოთეკები რო იყო, ამ რეფერენსებში ყრია ის ბიბლიოთეკები მოკლედ. ანუ ეს რეფერენსები კიდე იმაში შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომ თუ გინდა რამე ისეთი ბიბლიოთეკა გამოვიყენოთ, რაც default-ად არ მოყვება და default-ად .NET-ის folder-ში არ ყრია ის ბიბლიოთეკები, აი add reference-ით შეგვიძლია დავამატოთ რაიმე ბიბლიოთეკა, მაგალითად აი Newton soft JSON. ეს ბიბლიოთეკა გამოიყენება ხანდახან Ajax JSON file JSON ინფორმაციასთან სამუშაოდ. ანუ ეს ბიბლიოთეკა default-ად .NET framework-ს არ მოყვება, მაგრამ შეგვიძლია რომ ჩვენ გარედან დავამატოთ, ანუ online-დან შემოვიტანოთ და ჩვენ პროექტში შემოვარდოთ. იგივე აი HTML agility კიდე გამოიყენება, ერთ-ერთი framework-ი არის HTML-ის ინფორმაციის გასაპარსად. ხო, ანუ როცა სიტყვაზე ვებგვერდების გაპარსვა გინდა, იქიდან რაიმე ინფორმაციის ამოღება, შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს framework-ი, ხო? ამ framework-ს რაღაც თავისი კლასები აქვს და იმ კლასებში კიდე რაღაცა კონკრეტული მეთოდები არის, რომელთაც შეგვიძლია მაგალითად request-ი გავაგზავნოთ რაღაცა ვებგვერდზე და იმ ვებგვერდიდან მიღებული HTML-ი გავუპარსოთ. ანუ ნიშნავს, რომ რაღაც კონკრეტული ტაგებიდან რაღაცა სახის ინფორმაცია ამოვიღოთ. სიტყვაზე რო ავიღოთ ნებისმიერ საიტი, მაგალითად iMovies-G. აქ არის მოკლედ ფილმები, ხო? აი აქ. ანუ რო გავაგზავნოთ მოთხოვნა აი ამ ლინკზე და დაგვიბრუნდება ეს HTML. ამ HTTP request-ებს მე გავავლით. აი ეს გვერდი დაგვიბრუნდება სუნთლიანად, ხო? და მე რო გავპარსოთ ეს HTML-ი, ანუ რომ ამოვიღოთ სიტყვაზე სათაური. ნახოთ სათაური რა ტაგში ზის. film title blue-ში ზის და უთხრათ რომ აი ტაგი h1 film title blue კლასით იმის კონტენტი რაც არის, რომელმე დანაშაულები ამოგვიღე და სიტყვას ჩაწერე ბაზაში. ანუ სამე წაიღე, ანუ რაც გინდა რომ უქმნა რა. ამისთვის გამოიყენება HTML agility პაკი. მოკლედ კიდევ ძალიან ბევრი აი com-ში რო გადავიდეთ, ნახეთ რამდენი library-ია. აქ არის ერთ-ერთი library, რომელიც გამოიყენება Excel-ის ინფორმაციასთან სამუშაოდ. აი კიდე Adobe Acrobat-ის library-ია საერთოდ Adobe-ს ფაილებთან სამუშაოდ და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან ბევრი ის არის, რა ქვია, ბიბლიოთეკა, ახლა რა თქმა უნდა ყველას არ დავყვებით და არც თქვენ არ უნდა დავყვეთ და უნდა გაარჩიოთ რა არის. როცა დაგჭირდებათ, იქ წერია, რომ ესა და ეს მეთოდი იყენებს ამ და ამ ბიბლიოთეკის კლასს. უბრალოდ ესა და ეს მეთოდი არის ამ და ამ ბიბლიოთეკის კლასში. და შემდეგ თქვენ უნდა შეგეძლოთ, რომ ეს ბიბლიოთეკა თქვენ პროექტში დავამატოთ და ანუ იმის გარდა რომ რეფერენსებში შემოვაგდებთ, მე using-ითაც უნდა დავამატოთ აქ, ხო? using და რა ბიბლიოთეკის სახელი რაც არის უნდა ჩართოთ. რომ იმ ბიბლიოთეკაში არსებულ კლასებს და მეთოდებს თქვენი პროექტი ხედავდეს. app-config არის ასევე ზოგადი ტიპის მოკლედ კონფიგურაცია თქვენი პროექტის, რომელშიც ძირითადად არაფრის შეცვლა არ მოგვიწევთ აქ, მაგრამ ASP-ში მოგვიწევს ხოლმე შეცვლა რაღაცეების და აქ ნუ რა ხა რაც წერია არის supported runtime-ი, ანუ .NET framework-ი, ვერსია არის 4.5 და 4.0-ზეც, ანუ supported ვერსია არის 4.0 და ეხლანდელი ჩვენი პროექტის .NET framework-ის ვერსია არის 4.5. ეს გადავამოწმო ეგრეა თუ არა? კი, 4.5. მაგრამ supported-ი არის 4.0, ნიშნავს რომ იმ სერვერზე, რომელზეც აყენია 4.0 ვერსია framework-ი .NET-ის, ის გაუშვებს მაინც 4.5-საც ამ პროექტს. ანუ პრობლემა არ არის.
მაგრამ თვითონ ამ პროექტის .NET-ის ვერსია არის 4.5. ნუ მოკლედ რაღაცა კონფიგურაციის ფაილი არის, რომელიც არის XML-ით მოცემული. XML-თან შეხება ქონია ვინმე ის. ხო, ანუ XML-ი არის ინფორმაციის შესანახი მარკირების ერთ-ერთი ენასავითაა, როგორც HTML-ი და ეს XML-ი არის, ნუ ძალიან გავს HTML-ს, ახლა თქვენ შეატყობდით, რომ ინფორმაცია რომ დავახარიცხოთ და რაღაცა კონკრეტულ ტიპებად რომ შევინახოთ, იმისთვის გამოიყენება. ანუ არის რაღაც configuration-ის დიდი ტაგი, იმაში ზის სტარტაპი და იმაში არის კიდე ტაგი supported runtime. და იმას აქვს რაღაც ატრიბუტები. აი თვითონ ჩვენ რომ ვნახოთ შემდეგ ASP-ს webconfig ფაილი, ის უფრო რთული ტიპი არის, აი მაგალითად, აი ვნახავთ ახლა ერთ-ერთი პროექტის webconfig ფაილს. ხო? აი ეს ცოტა უფრო რთული როჟა არის, აქ კიდე რა system web ტიპი არის, რომელშიც არის authentication-ი, custom errors არა, ეს დაწერილია default-ად, შეიძლება რაღაცები ჩამოტება მოგიწევს. აი მაგალითად, ეს არის ჩამოტებული, აი ეს rules-ი. და რას აკეთებს, იცი? HTTP jewelab.edu.gz სიტყვაზე რომ შედის, ავტომატურად ამისამართებს https://jewelab.edu.gz. ორი აქ ეს როგორ? ორი ანუ http-ზე რომ შედიხარ, https-ზე ამისამართებს. აი ეს ჩამატებული კოდი მაგას აკეთებს. ეგ ხო იმას ნიშნავს, რომ დაცული security SSL-ი კი, ზოგიერთ სხვა რა აქვს HTTPS-ი და არა, მეტად secure. ხო, თუ არ აქვს, ნუ იქ არ გადაამისამართებს რა. ანუ რეალურად ეხა ანუ SSL სერტიფიკატი რომ ჩაურთეთ ამ დომეინს, HTTPS და დომეინის სახელი და HTTP და დომეინის სახელი იყოს ორი სხვადასხვა საიტი. ეხლა აკეთებ იმას, რომ თუ იმაზე შევლენ secure იმაზე გადაამისამართე. და აქ კიდევ დაბლა ნახეთ რეები წერია. ჩემი შემოტანილი ისენი რა ქვია, ჩემი შემოტანილი რეფერენსები, DLL-ები აქ არის ჩაყრილი webconfig-ში. და უწერია რომელი ვერსიებია. და მოკლედ კიდევ რაღაცები, აქ კიდევ ბაზის connection-ი არის. აი connection string-ში და აქ ბოლოს ხარო გავყვეთ ამას paroli და user-ით წერია. ანუ შენი პროექტის კონფიგურაციის ფაილი არის რა. ეს იყო ASP-ს პროექტის კონფიგურაციის ფაილი. ამის ფაილი უფრო მარტივი ტიპია. იმიტომ რომ ნუ არაფერი არ წერია, საერთოდ წერია просто ვერსია. და კიდევ გვაქვს მოკლედ კლასი, რომელიც არის default შექმნილი კლასი, რომელსაც თავიდან ვაფშე ქვია ხოლმე პროგრამი და ეს კლასი შეიქმნა, იმიტომ empty project-ი რო გავხსენით, მიუხედავად ამისა, რაღაც კლასი მაინც შექმნა ამ პროექტმა და დაარქვა პროგრამ სახელი დაარქვა ამ კლას პროგრამი. და ეს default კლასი შეიქმნა, იმიტომ რომ მე რო გავხსნი ამ პროექტს, რაღაც default-ად ხო. default-ად ხო უნდა ეწეროს, სადაც კოდს დავწერ და რაც გაეშვება. ამიტომ default კლასი არის პროგრამა. მაგრამ მე შემიძლია კიდევ ჩემი კლასი შევქმნა. მაგალითად, რომელსაც ექნება თავისი მეთოდები, თავისი ველები და ასე შემდეგ, რასაც იდეაში სულ გავაკეთებთ ხოლმე, ხო? აქამდე კლასი არ შევიქმნია. მუშაობდით ამ default კლასში და ეხლა დღეს შევქმნით სხვა კლასს, მაგრამ მანამდე ვიტყვი რა არის საერთოდ კლასი. ნუ namespace-ი გვახსოვს რაცა, ხო, რაღაცა, ანუ სახელსივრცე ქვია ქართულად და არის რეალურად შენი კოდის შემოსასაზღვრო. ნუ შემოსაზღვრო შენი კოდი, ხო? და სიტყვაზე რამდენიმე namespace-ი რო იყოს, არც ერთი namespace-დან სხვა namespace-ი არ ჩანს. რაც ღობე რო შემოავლო შენ კოდს, ისეთი ტიპი არის, მაგრამ შეგიძლია რომ ესე პირდაპირ არ ჩანს, მაგრამ შეგიძლია რომ მეორე namespace-დან პირველ namespace-ში არსებული კლასებს ან ველებს თავისუფლად მიწვდენ. ანუ через იმ namespace-ის სახელით. ხო, namespace შეგიძლია სახელი როგორც გინდა ისე გადაარქვა. default-ად არქმევ შენი პროექტის სახელს, ამას რო გადაარქვა პრობლემა არ იქნება. და იმ namespace-ში არის კლასი პროგრამი. ამ კლასს აქვს static მეთოდი main-ი. ეს main-ი არის ამისთვის keyword-ი, void main-ი უბრალოდ იცის რომ რო გაეშურა პროგრამა უნდა შევიდეს და მოძებნოს void main მეთოდი. კლას მნიშვნელობა არ აქვს, შეგიძლია შენი კლასი გააკეთო და იმას გაუწერო void main. ოღონდ ეს უნდა წაშალო მაშინ, ანუ არ შეიძლება რომ ერთ პროექტში იყოს ორი main მეთოდი, ანუ ორი გამშვები წერტილი არ შეიძლება რომ იყოს პროექტში, უნდა იყოს აუცილებლად ერთი. ანუ მნიშვნელობა არ აქვს რომელ კლასში იქნება ეს გამშვები მეთოდი. ხო? და ეხლა მოდი გავაკეთოთ ჩვენი კლასი. მაგრამ სანამ ხო, ნუ კლასებს სანამ ვიტყვი. კლასებს სანამ გადავალთ, მოკლედ კლასი წარმოვიდგინოთ ძალიან უხეშად, არის შაბლონი,
რაღაცა ან ყალიბსაც ვამბობთ ხოლმე ამ შემთხვევაში და მე შეგვიძლია რომ ამ შაბლონის მიხედვით ჩვენ გავაკეთოთ ობიექტები. ეს ობიექტები იქნება აბსოლუტურად იგივე სტრუქტურის და იქნება აბსოლუტურად იგივე არქიტექტურა, როგორც იმ ჩვენ შაბლონურ კლასს და არის იმ კლასის ეგზემპლარებია, მოკლედ ეს ობიექტები. ხო? კლასს აქვს ველები და თვისებები. ასევე მეთოდებიც. ველები არის ჩვეულებრივი კლასში გაკეთებული ცვლადები, თვისებები არის პროპერტისებს ეძახიან კიდე ამას. არც მთლად მეთოდებია და არც მთლად ველებია, რაღაც გარდამავალი ტიპებია. ამაზე მე ვიტყვით რაში გამოიყენება და როგორია და კლასის მეთოდი არის, მეთოდი რომელიც არის შექმნილი კლასში. მაგალითად, პროგრამ კლასის მეთოდი რა არის? ჩვენ შემთხვევაში main-ი არის მეთოდი არის შექმნილი პროგრამ კლასში, main-ი არის პროგრამ კლასის მეთოდი. და ასევე კლასს აქვს კონსტრუქტორი და დესტრუქტორი. ამაზე ვიტყვი რა არის. ანუ ეხლა ჩვენ რო შევქმნათ ჩვენი კლასი უნდა შევქმნათ სხვა კლასის გარეთ. ხო? ანუ C# 5.0-დან შეგვიძლია რომ კლასი შევქმნათ და ეძახიან inline class, მაგრამ ის სულ სხვა რაღაცაა, ჩვენ ხა იქ არ გვაინტერესებს. ჩვენ გვინდა რომ სრულუფლებიანი კლასი შევქმნათ, რომელსაც ექნება ყველა ის თვისება და ყველა ის მეთოდი და ყველა ის ველი, რაც მე ჩვენ გვინდა რომ ამას გავუწეროთ. ამიტომ ამ კლასის გარეთ შევქმნი, ანუ კლას პროგრამის გარეთ შევქმნი. ოღონდ იმავე namespace-ში, რომ პროგრამს მე ვხედავთ. დავარქვათ სიტყვაზე სტუდენტი. აი ეს ახლა მე შევქმნი კლასის სტუდენტი. ხო? ეხლა ამ სტუდენტს მინდა რომ კონდეს რამდენიმე ველი. მაგალითად, ველი სახელი, ველი გვარი და ასაკი. ეხლა მე ამ კლას სტუდენტს ანუ მოკლედ ეს კლასი რო წარმოიდგინოთ არის აი ხო კონდა ცვლადი და ცვლადში შეგვიძლია დავგმახსოვრებინა რაღაცა ერთი ინფორმაცია. ეს კლასი არის ცოტა უფრო მასიური ტიპი. ნუ ამ კლასში შეიძლება კონდეს 5 ველი. და აი ჩვენ მაგალითზე შეიძლება კონდეს სტუდენტის კლასი, იმ სტუდენტს კონდეს 5 ველი და სტუდენტ კლასის ობიექტს რო გააკეთებ, ის ველები შეავსო ინფორმაციით. ხო, არის, აი წარმოიდგინეთ მონაცემთა ბაზებში ხო იყო ჩანაწერები. შეგიძლიათ არ ითქვათ, რომ ერთი ჩანაწერი არის ერთი კლასის ობიექტი. ხო? და თუ არის სიტყვაზე 1000 ჩანაწერი, მაქვს 1000 ობიექტი. ხო? ანუ ეხლა მე რო გავაკეთო ამ კლასის ობიექტი და name-ში რო ჩავწერო ლუკა, გვარში რო ჩავწერო ალექსანდრე და age-ში რო ჩავწერო ლუკას ასაკი, მექნება ლუკას ანუ სტუდენტ კლასის ობიექტი და ამ ობიექტში შევაძლებ ლუკას ინფორმაციით. ანუ რაღაცა ერთი ტიპი მაქვს, რომელსაც აქვს ბევრი სახის ინფორმაცია და ეს ყველა ინფორმაცია შეეხება ამ ტიპს. ანუ ამ ტიპის ინფორმაცია მაქვს. ეს არის იგივე რაც ობიექტი არის JavaScript-ში. ანუ რომელი მეთოდის გაკეთება? როგორც main არის რაღაც ეგეთი. არა. ანუ არ გვჭირდება, იმიტომ რომ შეგვიძლია main-ში გავაკეთოთ ამ კლას ობიექტის შექმნა. ეხლა რომ გავაგრძელო, მოკლედ, ჩავთვალოთ, რომ აქვს ეს 3 ველი. ჯერჯერობით მეთოდი არ გავუკეთოთ. ესე იგი, ველებს და ყველაფერს, რასაც მე კლასში ვქმნი, აქვს თავისი მხედველობის არე. ეს ნიშნავს რას? ეს ნიშნავს რას, რომ ჩვენ შეგვიძლია, რომ აი ამ კლასის რაღაცა კონკრეტული ველები გავხადოთ ხელმისაწვდომი ან ყველასთვის, ან პირიქით ჩაუკეტოთ ხედველობის არე და მარტო ამ ველებზე წვდომა შეგვეძლოს ამავე კლასიდან. ანუ ხედველობის არე გვაქვს სამნაირი, არის private, public და protected. მოკლედ private არის, რომ თუ მე აი ამას წინ დავუწერ private-ს, ეს ნიშნავს, რომ აი ამ კლასის, აი ამ ველებზე წვდომა შეგვიძლია გქონდეს მხოლოდ ამავე კლასიდან. ანუ წარმოიდგინეთ ამ კლასს რო ესე კედელი შემოვარტყი რა და ვერავინ გარედან ამ ველს ვერ მიწვდება. ანუ გარედან ნიშნავს სხვა კლასიდან ვერ მიწვდება. მხოლოდ ამ ველებზე მოქმედება შეგიძლია აი ამავე კლასიდან, ამავე კლასთან გულისხმობ აი და აი ამ და ამ სისტემურ ფრჩხილებს შორის. შეგვიძლია რომ ამ ველზე გქონდეს წვდომა. ეს არის private. Public-ი არის რომ ამას მე დავუწერო public-ი და ეს ნიშნავს იმას, რომ მე შემიძლია ამ კლასის ველზე წვდომა მქონდეს როგორც ამ კლასიდან, ასევე სხვა ყველა ადგილიდან. ეს არის რომ ამ კლასის ველებზე წვდომა გავხსენე. და ეხლა უკვე ნებისმიერ შეუძლია მიწვდეს და გააფუჭოს, ან რაღაცა შიგნით ჩაწეროს. და protected-ი არის ის, რაც დაგჭირდება მემკვიდრეობითობის დროს, ამიტომ ამას დღეს მე არ შევეხებ. ხო?
ეხლა რას ნიშნავს public-ი და protected-ი? ეხლა ნახეთ, მე ავდგები და აი ამ კლასის ობიექტს, ანუ ამ კლასის exemplars შევქმნი program კლასის main მეთოდში. ნახეთ ეხლა როგორ. Random-ის კლასის ობიექტს როგორც ვქმნიდი, მაშინ ხო არ იცოდეთ ვაფშე კლასი რა იყო და ობიექტი რა იყო. იგივე პრინციპით, ანუ დავწერ student st, ანუ st არის ობიექტის სახელი და მე შევქმნი ამ კლასის ობიექტს. ხო? ანუ ამ კლასის ობიექტი ახლა რა არის? ანუ რო წარმოიდგინოთ გრაფიკულად და ეხლა paint-ში დავჭრაბნი რაღაცას. ანუ ესე იგი, კლასი არის, ნუ ესეთი ტიპი რო წარმოიდგინოთ და აქვს 3 ველი. ხო? ეხლა მე რო შევქმნი და ამას ქვია მოკლედ სტუდენტი. სტუდენტი. ანუ ეხლა რო წარმოიდგინოთ ამ კლასის ობიექტი, ამ კლასის ობიექტი არის ესეთი ტიპი. შეიქმნა იგივენაირი ტიპი, რომელიც ზუსტად იგივენაირია და აი წირად დავწერე student st ნიშნავს რომ შევქმნი student ტიპის მიმთითებელი student კლასის ობიექტს. ანუ შევქმნი ტიპი ცალკე აი აქეთ რომელსაც ქვია st და ეს მიუთითებს ამ კლასის ობიექტს. ანუ მე თუ მინდა რომ აი ამ ობიექტზე ვიმოქმედო, მაგალითად ამ ობიექტის მეთოდი გამოვიძახო, ან ამ ობიექტის ველში ინფორმაცია ჩავწერო, ეს უნდა გავაკეთო через st-ი. იმიტომ რომ st-ი არის ტიპი, რომელშიც წერია რომ შენ თუ მოგაკითხავ და შენზე თუ რაღაცას გამოიძახებენ, შენ მიუთითებ იმ ობიექტზე, ანუ შენ მუშაობ იმ ობიექტთან. ხო? ანუ ეს მიმთითებელი არის. ხო, ნუ რაღაცა ცვალის ტიპის რაღაცაა რა. ეგეთი რამდენიმე შეიძლება შეიქმნას. რამოდენიმე რას ნიშნავს? ანუ student test-ი წერია და კი. კი. აი ხა ეს ტესტ და წერტილს რო დავაწვე, ამით მე ვწვდები student კლასის ობიექტებს, ისა ველებს. ნახეთ? age. ეხა name-ში რო ჩავწერო ლუკა. surname-ში რო ჩავწერო ალექსუსა. და age-ში რო ჩავწერე 24. ეხა მე აი ეს ობიექტი, რომელიც აი გქონდა, აი აქ ჩავწერე ლუკა. აქ ჩავწერე ალექსაური და აქ ჩავწერე 24. ანუ იმის შაბლონი გავაკეთე აქეთ იმ კლასის და ის კონკრეტული ეგზემპლარი, ანუ იმის კოპიო რაც არის, შევავსე ლუკას ინფორმაციით. ანუ ეხა st-ში არის ობიექტი, რომელიც არის შევსებული ლუკას ინფორმაციით. მე შემიძლია გავაკეთო მეორე ობიექტიც, მაგალითად st1. და ეს შევავსო ეხა გიოს ინფორმაციით. ანუ ეხა გავაკეთე მეორე ობიექტი, აი ეგ st1 და ეს მიუთითებს აბსოლუტურად ახალ ობიექტზე, რომელიც არის, რომელიც უკვე შევისო ლუკას ინფორმაციით. ახლა შეიძლება ლუკას კი არ და გიორგის ინფორმაცია. ეხა მაქვს ორი ობიექტი, ორივე ობიექტს აქვს სხვადასხვა მიმთითებელი და ორივე ობიექტში წერია სხვადასხვა ინფორმაცია. მიუხედავად იმისა, რომ ორივე ობიექტი არის აბსოლუტურად ერთნაირი სტრუქტურის. ანუ ორივე ობიექტს აქვს 3 ველი და იმ ველებს ერთ-ეგივე სახელები ქვია. იმიტომ რომ ერთი კლასის ობიექტებია. ხო. ანუ მიხვდით ვაფშე კლასს რა დანიშნულება აქვს, ანუ შეგვიძლია რომ რაღაცა ტიპებისთვის, ხო, ვაკეთოთ კლასები უბრალოდ და კლასის ობიექტებში შევიტანოთ მე რაღაცა ერთი ტიპის შესახებ ბევრი ინფორმაცია. და ეს კლასები პირდაპირ კავშირი დავინახოთ, ანუ SQL-ში მოკლედ, როცა გაქვს სიტყვაზე რაღაცის ცხრილი, მაგალითად რის ცხრილი გავაკეთეთ ჩვენ წინაზე? სტუდენტების ცხრილი. მოკლედ, ჩვენ, ანუ ესე კი არ წარმოვიდგენთ დაჟე მასია, ანუ ASP-ში რო გავაკეთებთ ხოლმე რაღაცებს, ანუ სტუდენტების ცხრილში ჩაყრილი მონაცემები არის სტუდენტ კლასის ობიექტები. ანუ თუ არის ჩაწერილი 1000 მონაცემი, ეს არის იმ ცხრილის სახელობის კლასის 1000 ობიექტი. ხო? ანუ ერთი რაღაცა ტიპია და იმას აქვს ბევრი ველი. აი სიტყვაზე რომ გავაკეთოთ მანქანის კლასი.
და მანქანის კლასი გქონდეს მაქსიმალურ სიჩქარე, ადგილების რაოდენობა. მივხვდით ხო? აი მაი მარკეტი რო აიღოთ რა. იქ შეგიძლია წარმოიდგინოთ, რომ ეს მანქანის კლასია და იმ კლასს აქვს რაღაცა ბევრი ველი. ამ ველებს რო შეავსებს და გააგზავნოს და ბაზაში ჩაწერს, იქ არის რაღაცა ანუ კლასის ხო თეიბლი, ანუ კლასის ობიექტს აკეთებს, იმას შეავსებს, იმ კლასის ობიექტს გაუშვებს და იმ ცხრილში ჩაწერს. всё და მე ცხრილში ჩაიწერება ინფორმაცია. ანუ ბაზის ანალოგიურ სტრუქტურას უკეთებს კლასს და აქედან ჩაწერება. კი, ოღონ даже MVC-ში არც კი გვჭირდება რომ ცალკე კლასი და ცალკე მოდელი გავუკეთოთ, ანუ თუ ჩვენ რაღაცა ცხრილი შემოვიტანეთ, იმ ცხრილის კლასს ავტომატურად გვიკეთებს ის, იგივე ველებით. არა, კი, რას ნაჯობია. მაგრამ შენ შეგიძლია შენი კლასიც გააკეთო და დაგჭირდება თუ თქვენი კლასი გააკეთოთ. შეიძლება ის მოდელი ზუსტად არ ემთხვეოდეს და რაღაცის დამატება ან გამოკლება მოგიწევს. ამიტომ მოგიწევს რომ შენი კლასი შექმნა. აქედან ერთეული კლასი რო გავაგზავნე ბაზაში, იქ ავტომატურად ამ სტრუქტურას არ შეგვიქმნას. ხო, უკვე გამზადებული დავდროშებდეს დახტოს ხო თეი. კი, გამზადებული უნდა დახვდეს, კი. და იგივე ველები უნდა ქონდეს. რაც ამ შენ იმას აქვს, რა ქვია, და იგივე ტიპი. ეხლა ნახეთ, შემიძლია რომ ეს რაღაც გავაკეთო. უთხრა რომ ST უდრის ST1-ს. აბა თქვენი ეზრით რა მოხდება ეხლა? იორგის მონაცემები ჩაიწერება ლუკას. ანუ ST უდრის ST1-ს ნიშნავს რომ ეხლა უკვე ST-ს მიუთითებს იმაზე, რაზეც მიუთითებს ST1 და ეს წაიშლება ეს მითითება. ანუ ეს ნიშნავს იმას რომ უკვე ეხლა ორივე მიმთითებელი ერთ ობიექტს მიუთითებს და აი ეს ობიექტი რომელშიც ლუკას მონაცემები ეწერა, ვაფშე დაიკარგება მეხსიერებაში. ანუ იარსებებს, მაგრამ დაიკარგება. მაგრამ ეს უკვე აღარ იარსებებს მას მერე, აი ამ ფშქილთან რომ მოვა და გამოვა. ხო, ეს კომპილერი მიხვდება რომ ST უდრის ST1-ს ნიშნავს რომ ST რაზეც მიუთითებ და ის იმაზე აღარაფერი აღარ მიუთითებს, ნიშნავს რომ იმას ვეღარ მიუწვდებით, ნიშნავს რომ აღარ გვჭირდება და მეხსიერებიდან წაშლის. ხო, აი ამაში დაგვეხმარება კიდე garbage collector. ამაში გვეხმარება. ფაილით ამ ინფორმაციას გამოვიტანთ, ხო? ეხლა ნახე შეგვიძლია ეს რაღაც გავაკეთოთ. console write line ST ან ST1 უკვე ორივე ერთ ობიექტზე მიუთითებს ესე. ეს გამოვა უკვე არაფერი. Просто ეს ტერო იყოს. კიდევ არაფერი, რაღაცაშია საქმე. და მეინიდან არ უნდა მითითება? მეინში. აბა ეს უდრის დაშავება. გორის რამია. რა უდრის ეს? ეს არაფერი შუაში არ უნდა იყოს. პროგრამისტი. აი ეს უნდა მწერებოდა აქ. ანუ რა ვქენ, იცი? ანუ ეს რა დამავიწყდა აქ რა. ესე იგი, ნახეთ რა გავაკეთე, ახალი ობიექტი გავაკეთე. მაგრამ ST-ს ინფორმაცია ანუ ახალი ობიექტი გავაკეთე და ისევ ST-ს გადავაწერე რაღაც ინფორმაცია. და მე ST რომ მიუთითე ST1-ზე, ST1 რეალურად ცარიელი იყო. ანუ ST1-ში არაფერი არ ეწერა. ამიტომ ST1 რო შევქმნი, ST1-ში უნდა ჩამეწერა გიოს ინფორმაცია. მე ST-ს რო გადავანიჭებდი ST1-ს, ანუ გიორგის კლასი, ანუ ეხლა უკვე სწორი იქნება. და უდრის ST1-იც და ST1-იც. მნიშვნელობა არა. იქ რო ST არ დაწერო, შიგნით მაგაზე გაჭერდა. სად? აი ST რაღაც. აქ. შიგნით. აქ. არა, ობიექტში. აი ეს აქ. გიორგი ST ხო აი მაგასაც. ეს რო წავშალო? ხო. ესე? ხო. name ცვლადი ვაფშე არ მაქვს. ანუ name ცვლადი მაქვს სხვა კლასში მე. ეს name ცვლადი არის program კლასის ცვლადი. მაგრამ ეხა მე ანუ სხვა კლასში მაქვს ეს name ცვლადი. ამიტომ იმ ცვლადს უნდა მივწვდე კლასის სახელით. ანუ რაღაცა დიდი ტიპია, იმაში დევს ცვლადი და გარედან თუ მინდა რომ მივწვდე ის დიდი ტიპი წერტილი და შიგნით რაც დევს მე მასე უნდა მივწვდე. ხო? ნუ იმას რო private იქნება და ეხა იქ რა გამოსწორებული, ხო? ხო, ეხა ნახეთ. ეხა რა შეეხება private და public-ს. მოკლედ, ობიექტზე ორიენტირებულობის ძირითადი 4 პრინციპი არსებობს. ერთი არის ინკაპსულაცია, მემკვიდრეობითობა, პოლიმორფიზმი და აბსტრაქცია. უბრალოდ აბსტრაქცია ძირითად პრინციპად არ იგულისხმება, ანუ ძირითადი არის სამი პრინციპი: ინკაპსულაცია, პოლიმორფიზმი და მემკვიდრეობითობა. მემკვიდრეობითობა არის ის, რაზეც ვისაუბრებ ჩენდეგზე და ინკაპსულაცია არის ის, რომ
შენი კლასის ველები უნდა გქონდეს მაქსიმალურად დახურული. და შენი კლასის ველებზე წვდომა უნდა იყოს მაქსიმალურად იმავე კლასიდან, რომ არ მოხდეს გარედან რაღაცა სახის ინფორმაციის გადაწერა, ან პირდაპირი ჩადება. ამიტომ ესენი უნდა იყოს private. ანუ ველები უნდა იყოს მაქსიმალურად private. რაც არ შეგიძლია რომ private იყოს, მაშინ უნდა იყოს public. private ნიშნავს, რომ აი ახლა აქ ყველაფერზე მე ამოვიძებს errors, იმიტომ რომ ეს კლასი, ეს ობიექტისთვის აქედან name საერთოდ არ არსებობს, იმიტომ რომ ის name არის ამისთვის დახურული. და დამალული. იმიტომ რომ ვცდილობ რომ სხვა კლასიდან მივწვდე ამას. ხო? ასეთ შემთხვევებში სხვადასხვა რაღაცებს ვიყენებ ხოლმე, მაგალითად properties-ებს, constructors და ასე შემდეგ. მაგრამ ამაზე ცოტა მოგვიანებით და private საერთოდ რო არ დაუწეროთ, default-ად ეს იქნება private. ანუ ზედმეტად გიცავს თუ გამოგრჩა ინფორმაცია, თუ გამოგრჩა მიმართებლის ხედულობის არის გაწერა, default-ად აიღებს და მიუწერს private-ს. როგორ? სისტემური ჭრილი ხდება, ხო მაგას? არა, ანუ თუ კლასში დაწერებ ველები, რომელსაც არ დაუწერე მიმართებელი, default-ად მიანიჭებს private-ს. ჭრილის გარეთ რაც არის, ვერაფერი ვერ მიწვდება. ვერაფერი ვერ კლასს მიწვდება. რო დაუწერო არ შეიძლება? როგორ? კლასს რო დაუწერო. კლასის private-ობა ნიშნავს სხვა რაღაცას. იგივე namespace-ში ხედვას ნიშნავს და გარედან არა. და ეს რაღაცები ხო შეგვიძლია ქვემოთაც დავწერეთ, ახლა ამ კლასში იყოს ეს. აი ნახე, აქვე პირდაპირ ეს რაღაცას ვერ დაწერე. უდრის რაღაცას ვერ გააკეთებ. ნახე, უნდა გააკეთო მაშინ მეთოდი და იმ მეთოდში უნდა აი მაგებს გავივით ახლა ყველაფერს. ესე იგი მხედველობის არე გავივით რაც არის. ეხლა ვისაუბროთ კონსტრუქტორზე, დესტრუქტორზე. კონსტრუქტორი არის ტიპი, რომელიც მუშაობს კლასის ობიექტის შექმნისას ერთხელ მხოლოდ. კონსტრუქტორს მეტჯერ ვეღარ გამოიძახებ, როცა ობიექტი იქმნება, მარტო მაშინ გამოიყენება კონსტრუქტორი და კონსტრუქტორი გვეხმარება კლასის მონაცემების და ველების ინიციალიზებაში მარტივად. ანუ ეს ახლა რას ნიშნავს? მოკლედ კონსტრუქტორი არის მეთოდივით და ჩვეულებრივი მეთოდისგან იმით განსხვავდება, რომ ქვია კლასის სახელი ზუსტად იგივენაირად, აი ესე. აქვს პარამეტრების ესეთი ორი ცალი ჭრილის არის შეგვიძლია პარამეტრები გადავცეთ, მაგალითად შეგვიძლია გადავცეთ ამას სიტყვაზე 3 პარამეტრი, იმიტომ რომ 3 ველი მაქვს შესავსები. string n, string s და int a. და მე ვუთხრათ, რომ ეს გადმოცემული პარამეტრები ჩაწეროს name-ში, surname-ში და age. ხო? იხდით? და მან შეგვიძლია მანდ ჩავწეროთ მე ყოველთვის. ეხლა ამ ყველაფერს წავშლი, აქაც წერია. და კონსტრუქტორი მეგობრებო აუცილებლად უნდა იყოს public-ი, აუცილებლად უფრო სწორად არა, ამ შემთხვევაში უნდა იყოს public-ი, რომ კლასის ობიექტის შექმნა შემეძლოს ამ კლასის გარედან. ანუ მე რომ მომიდესო სხვა კლასში შევქმნა ობიექტი, რომ კონსტრუქტორზე წვდომა მქონდეს. ეხლა კონსტრუქტორი სად გამოიყენება და სად გამოიძახება. მე რომ დავიწყებ, ესე იგი ობიექტის შექმნას, აი აქ რო გავხსნით ფრჩხილებს, ეს ფრჩხილი სწორედ არის იმ კონსტრუქტორის ფრჩხილები. გამარჯობა. PHP-ს დავსადა რა? მე მგონი 10-ში ან 11-ში არიან. მადლობა. ანუ მე რო აი ესე new students რო დავწერ, ეს ხო არის ახალი ობიექტის შექმნა. აქ რო ორ ფრჩხილს გავხსნი, აქ გამოიძახება სწორედ ამ student class-ის კონსტრუქტორი, რომელიც ახლა აქ მეუნება ჩვეულებრივი მეთოდივით იქცევა. მომაწოდეს 3 ცალი ისა მნიშვნელობა, 3 ცალი ცვლადის ინფორმაცია, ხო? პირველი იყოს სახელი, მეორე იყოს გვარი და მესამე იყოს ასაკი. ხო? ეხლა ნახეთ რა მოხდა, ეს 1, 2 და 3 ინფორმაცია წამოიღო აქ კონსტრუქტორში, n-ში, s-ში და a-ში და ჩაყარა name-ში, surname-ში და age-ში. right line გამოვიდა შეუძლია ჩვენს. right line-ით ვერ გამოვიტან, იმიტომ რომ right line-ითაც ვერ მივწვდები ამებს, იმიტომ რომ private-ია. ანუ რა განსხვავება არის აიდეალურად დაცულია. ანუ პირდაპირ განსხვავება ის არის, რომ არის დაცული, ეხლა თუ ეს არის private, ესე პირდაპირ ინფორმაციას ვერ ჩაყრი შიგნით, ანუ შენ შეგიძლია აქ რაღაც ფილტრი გაუკეთო. if a ნაკლებია 0-ზე, ან არ არის, ან როცა მეტია 0-ზე, მაგ შემთხვევაში ჩააგდე მარტო. ანუ თუ ასაკი შემოვიტანა 0-ზე ნაკლები, შიგნით არ ჩაწერო. და ანუ ამების ნახევარ დავწერე ბაზაში ნახე, ხო? ანუ ბაზას ხომ მიუღებ ამას თუ რაღაც ეგრე. ნუ ეგ მე ეხლა ჯერ არ გვაქვს საუბარი მაგაზე. ეგრე გექნება, ანუ private მე იქ შეგეძლო ნახო რა. იქ ყოველთვის შეგეძლო.
არა, ეხლა შენ სულ სხვა რაღაცაზე საუბრობ. ბაზა სულ სხვა რაღაცა, ანუ ბაზასთან ვაფშე არ გვაქვს ჯერწდომა. ანუ private ნიშნავს, რომ შემიძლია ამ კაი არ გავართულოთ იმას. ველს მივწვდე ამავე კლასიდან. ანუ ნიშნავს, რომ აი name-ში ინფორმაციის ჩაწერა ნახვა შემიძლია ამ კლასიდანვე. ანუ აი ამ ფრჩხილსა და აი ამ ფრჩხილს შორის. მე ამ ფრჩხილების გარედან იმ names პირდაპირ ვერ მივწვდები. მოკლედ განსხვავება ამ შემთხვევაში ის არის, რომ შენ შეგიძლია შენ კლასში ჩაიკეტო და იქ დაადო მაქსიმალური ფილტრები ველებს, უთხრა რომ რაღაცა ინფორმაცია თუ არის ესე არ ჩაწერო, თუ არის ესე არ ჩაწერო, თუ არის ესე მაშინ ჩაწერე. და აი main-ში არქნა მოკლედ ეგ ყველაფერი. მეხუთე, იმიტომ რომ შეიძლება მომხმარებელმა იქით დადებულ ფილტრებს აუაროს გვერდი. ხო? ან ძალით მოუნდეს რომ ინფორმაცია რაღაცა ისეთ ჩაგიწეროს, რაც არ უნდა დამახსოვდეს მოკლედ. ეხლა ასაკი ხوار შეიძლება 0-ზე ნაკლები რო ჩაგიწეროს. ხო? ან შეიძლება ბოლო-ბოლო ვიღაცამ დაითრიოს შენი კლასი, ან DLL-ი ვიღაც სხვა პროგრამისტმა და რაღაცა თავისი void main-ი გააკეთოს და მე იქ ეს შეზღუდვები მოხსნას და რაღაც ბანდი ინფორმაცია შეიყვანოს შიგნით. ხო? ხო, main-ში მაგიტო, ანუ შენ იმ კლასს კეტავ და იმ კლასში ადებ შიგნით შეზღუდვებს. ანუ იმ კლასის კარებში სანამ შემოვა, იქ ამოწმებ მოკლედ რა. და ეს DLL თუ დაიქრია, იმ DLL-ში ეს შეწერება ეს ინფორმაციას და ამას ვერ შეცვლის ამ DLL-ი შეუძლია დეკომპილაცია გააკეთოს და მე იქ პროექტად გაიტანოს და შიგნით რაც უნდა ისცვალოს. მაგრამ თუ DLL-ამდე მივიდა, უკვე ცუდათაა საქმე. მისი შეძლო შესაძლებელი. ხო, ანუ DLL-ი არის, მოკლედ ამას მე ASP-ში გაჩვენებთ რა და როგორ. მაგრამ DLL-ამდე თუ მივიდა, ესე იგი სერვერი გაგიტეხა და იქიდან აიღო ეგ DLL-ი, იმიტომ რომ DLL-ში წერია ყველაფერი ლოგიკა და ის თუ გამოჩნდა იქ რა წერია, უკვე всё, შენ საიტს უკვე დახრეული აქვს. რა ბაზის მონაცემსაც გაიგებს და ყველაფერს და რასაც უნდა მე იმას ვთქვას, რომ web-conf-ში წერია ბაზის ისა რა ქვია, იმ პაროლი და მეტი იქ წერია აბსოლუტურად ყველაფერი. კაი. ეს რაც შეეხება კონსტრუქტორს. კონსტრუქტორი მეგობრებო არის ორნაირი, არის პარამეტრებიანი და უპარამეტრო. პარამეტრებიანი არის კონსტრუქტორი, რომელსაც პარამეტრები აქვს და უპარამეტრო არის კონსტრუქტორი, რომელსაც პარამეტრები არ აქვს. ძალიან მარტივი წინადადება იყო. ანუ დეფოლტად თუ კლასს საერთოდ არ დაუწერე კონსტრუქტორი, კლასს კონსტრუქტორი მაინც აქვს, უბრალოდ უპარამეტრო. ანუ იგულისხმება, რომ კლასს აქვს კონსტრუქტორი, იმიტომ რომ კონსტრუქტორი აუცილებლად იღებს მონაწილეობას კლასის ობიექტის შექმნაში და ის კონსტრუქტორი არის უპარამეტრო. თუ შენ კლასს დაუწერე პარამეტრებიანი კონსტრუქტორი, მაშინ კლასს აქვს მარტო პარამეტრებიანი კონსტრუქტორი. მოკლედ, პარამეტრებიან და უპარამეტრო კონსტრუქტორში განსხვავება ისაა, რომ უპარამეტრო კონსტრუქტორის დროს შენ შეგიძლია ახალი კლასის ობიექტი შექმნა ესე და პარამეტრებიან შემთხვევაში ესე. ანუ ეს არის პარამეტრებიანი და ეს არის უპარამეტრო კონსტრუქტორით ობიექტის შექმნა. ანუ თუ შენ კლასს დაუწერე პარამეტრებიანი კონსტრუქტორი, მაშინ ის უპარამეტრო კონსტრუქტორი, რომელიც დეფოლტად заводской კლასს ქონდა, გაუქრება. და თუ შენ არაფერი კონსტრუქტორი არ დაუწერე კლასს, მაშინ ნიშნავს, რომ დეფოლტად ამ კლასს აქვს უპარამეტრო კონსტრუქტორი. პარამეტრები ის არის, ხო, რაც შეიყვანეს ახალი. კი. ხო შეიძლება დავუშვათ ორივე კონსტრუქტორი. კი, შეიძლება გქონდეს ორივე კონსტრუქტორი, როგორც პარამეტრებიანი, ასევე უპარამეტრო. და ეს შენ მოგცემს საშუალებას, რომ კლასის ობიექტი გააკეთო ესეც და ესეც. აი ხა ერორი გაქრა. Default image შევუწერ მე ნიშნავს, ხო. Default შევუწერ. ანუ თუ პარამეტრიან შემოიტან უკვე ისიც თუ გინდა მაშინ ისიც უნდა დავუყო. კი. ანუ თუ შენ გინდა რომ კლასის ობიექტი შექმნა როგორც, ანუ თუ შენ გინდა რომ კლასის ობიექტი შექმნა ესე, რომ ობიექტის შექმნის დროსვე მისცე ინფორმაცია და ის ინფორმაცია ჩაალაგოს იმ კლასის ველებში, მაშინ შეგიძლია გაუკეთო პარამეტრები კონსტრუქტორი, მაგრამ თუ შენ გაქვს ისეთი შემთხვევაც, როცა არ გინდა რომ თავიდანვე მისცე ინფორმაცია და გინდა რომ ის ინფორმაცია მერე ჩაალაგო, მაშინ შეგიძლია ესე შექმნა. ანუ თავი უბრალოდ ობიექტი შექმნა, აბსოლუტურად ცარიელი და მერე მოგინდეს შიგნით რაღაცების ჩალაგება. და შეგიძლია ამ შემთხვევაში კლასს გაუკეთო ორივენაირი კონსტრუქტორი, პარამეტრებიანი კონსტრუქტორიც და უპარამეტრო კონსტრუქტორიც. ხო? ეხლა კითხვა გაგიჩნდებათ, რომ თუ ეს private-იაო, მერე როგორ უნდა ჩავალაგო ინფორმაციაო. ამისთვის არსებობს properties-ები და ამაზე ცოტა მერე ვისაუბრებ. ანუ ამ შემთხვევაში უკვე იქ ინფორმაციას ვერ ვალაგებ, ჯერ არა, ვერა, იმიტომ რომ დახურულია private-ია. ანუ ეს ინკაპსულაცია, რაც ახლა ვახსენე, ეს private-ობა ნიშნავს, რომ შენ ამ კლასს ესეთი გალავანი შემოვარტყა და მერე იმ გალავანში, ანუ კედელი, რა მნიშვნელობა გალავანი იქნება თუ
რა ღობე და მე იმ რაღაცა გარშემორტყმულ ტიპში შენ გააკეთო ფანჯრები და კარებები და იმ ფანჯრებსა და კარებებში ვიღაც დაცვა დააყენო და მოგეთ face control-ი გააკეთო, რომ ვიღაცა რაც შემოვა შიგნით ინფორმაცია ის გადაამოწმოს და იმის შემდეგ შეუშვა შიგნით ან არ შეუშვა შიგნით. ხო? ამ face control-ის ტიპებს აკეთებ properties-ებით. ანუ რაღაცა დამატებითი კლასის ტიპი ველი არის, მეთოდი არის, არც ველია და არც მეთოდი, მოგეთ თვისება არის, რომელშიც ჯერ ის ინფორმაცია შედის და იქ თუ გაივლის ვერიფიკაციას, მერე უშვებ შიგნით. ან არ უშვებ შიგნით. ან დამატებით ფილტრს აყენებ იმ ტიპში. ამას გავაკეთებთ ახლა. კონსტრუქტორი მივხვდით რაცა. კონსტრუქტორი მუშაობს მხოლოდ ერთხელ. ახლა ნახეთ რა შემიძლია გავაკეთო. ანუ შემიძლია ვაფშე ეს კონსტრუქტორი ახლა დავაკომენტაროთ. და მოკლედ უპარამეტრო კონსტრუქტორში, რომელიც აბსოლუტურად არ იღებს პარამეტრებს, დავაბეჭდინოთ, რომ object created. ეს დავაკომენტარო და გავაკეთო 2 ეს არის უკვე გავაკეთე 2 პარამეტრი. ხო, ეხლა რომ გავუშვა, უბრალოდ დაიწერება ორჯერ object created. იმიტომ რომ როცა შეიქმნება პირველი ობიექტის შექმნის დროს, ეს შენი, ანუ ობიექტის შექმნას როცა იწყებს კომპილერი, შედის იმ კლასში და უყურებს ისა კონსტრუქტორს. მე კონსტრუქტორში მეტი არაფერი მიწერია დაწერე object created. ხო? ანუ დაიწერა ეს, და მე რომ მორჩება ამ ობიექტის მუშაობას, დაასრულებს ამ ობიექტის შექმნას და მეორე რაც ეწერა, რომ შექმნი მეორე ობიექტი. ისევ შევა ამ კონსტრუქტორში და გამოიძახებს ისევ console write lines და ისევ დამიბეჭდავს object created-ს. ხო? ასევე მეგობრებო, მაქვს დესტრუქტორი, რომელიც დიდ არაფერში არ გამოიყენება. დესტრუქტორი არის იგივენაირი, ოღონდ წინ უნდა ტილდა. და აქ შემიძლია დავწერო object deleted. ხო? მეტი არა. და ეხლა დამიწერა object created და object deleted, ანუ ეს ნიშნავს რას, რომ რო წამოვიდა void main-ში, შექმნა პირველი ობიექტი, დაწერა object created, შექმნა მეორე ობიექტი, დაწერა object created, მერე დაინახა ბოლოს ჭხილი, ან უნდა მორჩეს კოდი მუშაობას და garbage collector-მა ჩათვალა, რომ ეს ST1 და ST2 უკვე აღარ გჭირდება, იმიტომ რომ კოდი მუშაობაც რჩება და ორივე წაშალა მეხსიერებდა. დესტრუქტორი გამოიძახება მხოლოდ ამ კლასის ობიექტის მეხსიერებიდან წაშლის დროს. მეტჯერ არ გამოიძახება. ხო? და დესტრუქტორს პარამეტრების გადაცემა, დესტრუქტორში პარამეტრების გადაცემა არ შეგვიძლია. ანუ აი კლასის ობიექტი, როცა დაიწყებს მეხსიერებიდან წაშლას, მაშინ შეგვიძლია რომ დესტრუქტორში რაღაცა გავაკეთებინოთ, რაც მოგვიძლია. სიტყვაზე რაღაც დავაბეჭდინოთ ან ასე შემდეგ. ხო? ეხლა რა პრინციპით შლის და რა პრინციპით, მაგრამ ეს იდეაში არ გვაინტერესებს, ამიტომ მოდი გადავახდეთ. უბრალოდ იცოდეთ რომ ბოლოს შექმნილ კლასს შლის პირველი. ანუ ესეთი მეხსიერებაში ხვალაგებს კლასებს 1 2 3 4 და რო იწყებს წაშლას უკნიდან მოყვება. ბოლოს რაც შეიქმნა, იმას პირველი შლის. მერე იმის წინ რაც შეიქმნა, იმას შლის. მერე იმის წინ რაც შეიქმნა, იმას შლის და ასე შემდეგ. ხო, დესტრუქტორი დავიკიდოთ, არ გამოვიყენებთ ძირითადად არაფერში. ჩვენ შემთხვევაში. არ შეიძლება საერთოდ გამოგადგეთ. ეხლა უნდა გადავიდე უკვე properties-ებზე. სალომე, შენ მისმენ? კი. კაი. ეხლა რა შეეხება properties-ებს. მოკლედ properties-ები არის, როგორც თქვი, არც მეთოდები და არც ჩვეულებრივი ველები. რაღაც ჩვეულებრივი ტიპია, რომელიც უზრუნველყოფს private ტიპის ველებთან მუშაობას. ანუ private ტიპის ველი ნიშნავს, რომ არის დახურული ტიპი, აი ეს name, surname, age. მე ვერ მივწდები ST1-ის საშუალებით, ამიტომ მე მჭირდება რაღაცა შუალედური ტიპი, რომელიც უზრუნველყოფს ამ ველებში ინფორმაციის ჩადებას ან ამ ველებიდან ინფორმაციის წამოღებას. ეხლა შემიძლია შევქმნა რაღაცა უბრალოდ properties-ი name-ისთვის. ოღონდ ამ names, ანუ properties იმით განსხვავდება მეთოდისგან, რომ არ აქვს პარამეტრების ფრჩხილები. მაგრამ ზატო აქვს დასაბრუნებელი მნიშვნელობა. და ეს properties-ი იყოფა ორ ნაწილად. არის get properties-ი და არის set properties-ი. ესეთი ტიპია. ხო? ანუ get-ის გამოძახების შემთხვევაში დაგვიბრუნებს რაც წერია name-ში
და set-ის გამოძახების შემთხვევაში იმას ჩაწერს შიგნით, რასაც გადმოვაწვდი, რომ ჩაწერე შიგნით. value არის ის, რაც მოვაწოდე properties რო ჩაწერე შიგნით, მნიშვნელობა. და მე რო ჩავწერო value და რაღაც უნდა დავწერო. არა, აი ნახე რა მარტივი არის. შემიძლია ეს დღეს გავაკეთო. st1 წერტილი და აი ქვე ავტომატურად გამომიჩნია name-ი. აქ ჩავწერო ლუკა. და ლუკა იქნება value. და ლუკა იქნება value. წაიღებს და შიგნით ჩაწერს name-ში. და მე რო დავწერო console write line st1 წერტილი name-იო, ამ შემთხვევაში იძახებს set-ს, იმიტომ რომ ავტომატურად ხდება ტოლობის მე თუ შემდეგ ტოლობა მოყვება რამე მნიშვნელობა ხდება რომ set-ი უნდა გამოიძახოს. და თუ უბრალოდ st1 წერტილი name-ი წერია და ტოლობა არ მოყვება, ნიშნავს რომ set-ი კი არ უნდა გამოიძახოს, get-ი უნდა გამოიძახოს. და ეხლა გამომიტანს აქ ლუკას. ანუ გამოვიყენე properties. properties-ში მაქვს საშუალება რომ დავადო ფილტრი. მაგალითად აქ უთხრა რომ თუ value არის ცარიელი სიმრავლე, მაშინ შიგნით არაფერი არ ჩაწერო და უთხარი რომ შემოიტანე. ხოლო ყველა სხვა შემთხვევაში შიგნით ჩაწერე, რაც მომხმარებელმა გადმოაწოდა. ხო? ის რატო დაერორა? ქვემოცა იმიტომ რომ ორი ის არ მიწერია. მაგას ამბობ იცი საიდანაც არ გამოიწვია კლასი მე ყველანი ფილტრი მუშავდა კლასი და ცალკე აღარ მოგიწევს ფილტრების წელი. ანუ ქვემოთ რაზე დაკონტროლებული ფილტრი მაგას ხო შეგეწერა. ეს არის კონსტრუქტორი და კონსტრუქტორი გამოიძახება მხოლოდ ერთხელ. იქნებ მე იმ ანუ კონსტრუქტორი გამოიძახე რეალურად ტიპმა ნორმალური ინფორმაცია შეიტანა, მაგრამ მე მოუნდა რომ შეცვალოს. ანუ ესე იგი რას ამბობ? მაგრამ კონსტრუქტორი ობიექტის შექმნის დროს ანუ შეიტანა შეავსო ლუკას ინფორმაციით, მაგრამ სახელი შეეშალა. და ლუკა კი არ ქვია, გიორგი ქვია. თავის პროფილში შევიდა. ხო. უკვე თავის პროფილში. ანუ მოკლედ, როცა ობიექტი იქმნება, მაშინ შედის მარტო კონსტრუქტორში. შეიქმნა ობიექტი. მე ჯერ შიგნით აღარ შედის. ანუ აი ხა მაგალითს გეუბნები. შევქმნი ობიექტი და შევავსე ლუკას ინფორმაციით. მაგრამ სახელი შემეშალა და ჩავწერე გიორგი. მე მომინდა რომ ლუკას ობიექტში სახელი შემეცვალა ლუკათი. მე უკვე კონსტრუქტორს მე ვეღარ გამოვიძახებ. რამე სხვა მჭირდება, რითაც შევალ და სახელს შევცვლი. და ეს სხვა არის properties. და ირჩევ იმ st-ს და იმაში წერ ეგრე. კი. value-ს უწერ ლუკას. კი. და აი აქ კიდევ ფილტრი იმიტომ დავადე რომ მე არ მოუნდეს რომ ინფორმაცია გამოფუჭოს და შიგნით ცარიელი სიმრავლე ჩაწეროს. მიხვდი? მაგით ვიზღო თავს და ამ property-ში შემიძლია რომ მე ფილტრი გავაკეთო. მე აი რაც წერან სწორად აღნიშნა გიორგი, ანუ აქ main-ში რო ვაკეთო ფილტრი, ხო? მე შემიძლია რომ ეს კლასი სხვა main-დან გამოვიძახო, ან სხვა კლასიდან მომინდეს შეტანა, ხო? და ყველგან იქ რო არ ვაკეთო ფილტრი, იქ ერთგან ვაკეთე. და მე ყველაფრიდან საიდანაც არ უნდა მივმართო, იქაა ფილტრი. მიხვდით? აი ბერკოთან მუშავე ოშერი კლასები აქვს შექმნილი და ბათანი იყო ბათანზე მოქმედება და კლასის გარეშე ეწერათ. მთელი კოდი რა და ერთი მოქმედება შეიძლება 2500 ხაზი ყოფილიყო და მეორე ბათონიც იგივე მოქმედებას აკეთებს და 2500 ხაზი დაკოპირებული და ეხლა უბრალოდ 10 სტუდენტი რო დაამატო წარმოგიდგენ კლასის გარეშე რამდენი წერა მოგიწევს. და სისულელეც იქნება რამდენი იმის გაკეთება მომიწევს ცვლადის თითო სტუდენტზე იყოს 10 ცალი ინფორმაცია მოგიწევს 100 ცვლადის გაკეთება. და აქ ერთ ობიექტს გააკეთებ, შიგ გაუწერ ამ ცვლადს, ეს იქნება შაბლონი და მე გააკეთებ იგივე სტილის 10 ობიექტს და იქ ჩაყრი უბრალოდ ინფორმაციას. ეგ არის და ეგ. რეალურად კლასის ძირითადი დანიშნულება ეგაა. ასევე C++-ში სტრუქტურებიც იყო, იმას ცოტა განსხვავებული იმასთან ცოტა განსხვავებული მიდგომები სჭირდებოდა სიტყვაზე კი არა და სიმართლე გითხრათ არ მახსოვს ის სტრუქტურა დიდად რითი განსხვავდებოდა კლასისგან. ის იყო მე მგონი ანუ როგორ არის იცით როცა აკეთებ ცვლადს ხო ის იმ ცვლადს მიმთითებელი აღარ აქვს რა ერთი უჯრაა და იმ უჯრას ქვია სახელი და იმ უჯრით შეგვიძლია რომ ამ ცვლადში რაღაცები ცვალო იმ სახელით მაგრამ როცა აკეთებ კლასი არის ცალკე ამ მიმთითებელი და ცალკე ობიექტი და ეს მიმთითებელი მიუთითებს იმ ობიექტს ანუ იქ შენ გაქვს საშუალება რომ მიმთითებელი შეცვალო ან გადაანიჭო მნიშვნელობა და ორმა მიმთითებელმა ერთ ობიექტს მიუთითოს და ასე შემდეგ ანუ ეს განსხვავება ცვლადსა და კლასის ობიექტს შორის რა
იქ ერთი ტიპია, აქ არის ცალკე ტიპი და ეს მიუთითებს ცალკე ობიექტზე. ხვდით? და სტრუქტურა მე მგონი იყო იმისნაირი, რა ქვია, ცვლადისნაირი. თუ არ ვწდები, ნუ სწორად ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ აქ სტრუქტურები არ გვაქვს. თუ გვაქვს? გვაქვს. გვაქვს სტრუქტურები. ეხლა ხო, ანუ properties-ი მივხვდით ხო რაც არის? ანუ შემილია შევქმნა ნუ get-ი ძალიან მარტივი ტიპი არის, უბრალოდ მიბრუნებს შიგნით რაც წერია და ეს ანუ უბრალოდ დაბრუნებით ვერაფერს ვერ გააფუჭებენ, ხო? მაქსიმუმ შეიძლება წაიკითხონ იქ რა წერია. და აბა ხე. და როცა და შიგნით ჩაწერის დროს, ანუ როცა ამ properties საშუალებით მინდა რომ რამე ინფორმაცია შევიტანო რომელიმე იმაში, რა ქვია, ველში. ხო? ანუ მივხვდით ხო ამ ველს დამატებით ფილტრს უყენებ, ანუ სანამ შიგნით რამე ჩაიწერებ. აი ესეთი ფილტრები შეგვიძლია ბევრი დავადოთ ნებისმიერ ველს. მაგალითად, 100 კი არ შეიძლება იყოს 120-ზე მეტი, ანუ 150-ზე მეტი. ხო, ნუ თუ ადამიანების ასაკები შეყავს და არ შეიძლება იყოს 0-ზე ნაკლები. ადამიანი. double ტიპის ან double ტიპის რო არ იყოს მაგალითად ზუსტად. value-ში მარტო space-ები რაღაც არიან ის რო ამოიყენებს. სხვა ხო შეიძლება ჩაწეროს რავი 0 სიტყვაზე სახელის ნაცვლად. ეგ როგორ გამოვიწყოთ? 0? აი რავი, შეიძლება ჩაწეროს diezi. სახელის ნაცვლად? ხო. მაშინ ბევრი ფილტრის დადება მოგიწევს, ანუ ბევრი შეზღუდვა მოგიწევს. ანუ ეს ყველა ვარიანტი უნდა. თუ არაფერი არ ჩაწერა. აი შეგიძლია უთხრა, რომ ასევე თუ ეს value შეიცავს რამე ისეთ სიმბოლოს, მაგალითად მძიმეს ან value შეიცავს პარამეტრების გადაცემა შეიძლება ეს არ ვიცი რა შეიძლება თუ არ contains პარამეტრების გადაცემა შეიძლება გამარტივებ უფრო საქმეს. ხო, მას შემთხვევაში არ ჩაწერო შიგნით არაფერი. ანუ ეხლა ჩაწერს, მაგრამ თუ აქ წერია მაშინ არ ჩაწერს და გეტყვით რომ ამაინც შემოგეტანე. და აი ხა ცარიელი სიმრავლე იმიტომ დაწერა რომ str names რო ბეჭდავ str names-ში არაფერი არ წერია, იმიტომ რომ მე არ ჩავაწერინე ლუნძიმე. ანუ ისევ სიცარიელია str წერტილი name-ში. ხო? ანუ არ ჩავაწერინე შიგნით არაფერი და რაც ეწერა ის დავტოვე. ეხდით? properties-ები გვადგება ამაში. ასევე properties-ი შეიძლება გავაკეთოთ მხოლოდ read only. ანუ ეს ესეთი რომ წაუშალო მე ეს properties-ი გახდება read only, ანუ მე შიგნით ვერაფერს ვერ ჩავწერ, მაგრამ ზატო შემიძლია ვნახო შიგნით რა წერია. ასევე შემიძლია რომ გავაკეთო ამ კლასის რაიმე მეთოდი. მაგალითად გავაკეთო public void print. და print უთხრა რომ დაბეჭდე, ანუ მეთოდია უპარამეტრო, რომელსაც ვეუბნები დამებეჭდე name-ი, დამებეჭდე surname-ი და დამებეჭდე age. და ამ პარამეტრო კონსტრუქტორს, პარამეტრებიან კონსტრუქტორს ჩავთავ, ამასაც გავაცოცხლებ და ამას დავმალო. და ეხლა მე თუ მინდა რომ გამოვიძახო მეთოდი print-ი, უბრალოდ ავდგები და ვეტყვი ეს წერტილი print-ი. და აი ეს გავაგვიძებს იმ მეთოდს და იმ მეთოდში წერია რომ დამებეჭდე სახელი გვარი და ასაკი. იმ ობიექტის რომლისთვისაც გამოვიძახე print. მაგას პარამეტრად ვერ გადავცემთ? რას? print-ს. print-ს რომ პარამეტრი გადავცეთ? კი. აი console Wi-Fi-ზე დაგეწერე და მე print-ი როგორ დაგეცემ. მაშინ ამას უნდა დააბრუნოს რაღაცეები. თორე console write lines ვერ გადავცემთ void ტიპის ამას. და კონსტრუქტორი შეიძლება რამდენი გადაწყდეს? კი. კი, ბევრი შემთხვევაში, ანუ შეიძლება რომ გააკეთო მეორე კონსტრუქტორი, რომელსაც 2 ცალ პარამეტრს გადასცემ და არა 3-ს. როცა 2-ს გადაცემ, მარტო მაგ შემთხვევაში გაიშვება ეგ. როცა 2-ს გადაცემ, იმ კონსტრუქტორს გამოვიძახებ, როცა 3-ს ამას. მოც ერთი იგივე სახელი შეიძლება შექმნა. კონსტრუქტორს უნდა ერქვას უეჭველი კლასის სახელი, იგივენაირი caps რაღაც მითხარი. სამ რაღაცას თუ შევიტან გამოვიძახებ ამ print-ს, ამ სტუდენტს, თუ რაღაცა შეიტან ამას გამოვიძახებ. ავტომატურად თვითონ იზავს, ხო? კი.
თუ პარამეტროს გააკეთებ, უპარამეტრო კონსტრუქტორი აგე უწერია და უპარამეტროს გამოიძახებს. მეგობრებო, მე არ მithქვია და ამოვისყნა მეთოდების გადატვირთვა. მეთოდების გადატვირთვა არის ესე. მოკლედ, იმ კლასებს რო ახლა ცოტა ხანი შევეშვათ და მეთოდებს რო დავუბრუნდეთ. ანუ რო გავაკეთო public აქ არ უწერ static void print-ი, ამას გადავცე ორი ცალი პარამეტრი. უბრალოდ ერთი ცალი პარამეტრი int-ა. დავთვალე console writeline a და მეორე რო გავაკეთო static void print იგივენაირი. ამასაც რო int-ა გადავცე და ამასაც რო იგივე რაღაც უთხრა error-ს ამომიგდებს, მეტყვის რომ ესეთი პრინტი უკვე მაქვსო. ამნაირი პრინტი უკვე მაქვსო. მაგრამ მე რო ამას შევუცვალო და სხვა რაოდენობის პარამეტრები რო გადავცე, უკვე გაჩუმდება. ეს ნიშნავს, რომ print მეთოდი გადავტვირთე, ნიშნავს, რომ იგივენაირი მეთოდი გავაკეთე, იგივენაირი დასაბრუნებელი მნიშვნელობით, უბრალოდ სხვა რაოდენობის პარამეტრებით. და ეხლა მე იმის მიხედვით დაბლა, ანუ ეს რო ყველაფერი ეს რო overload-ია, ხო? ანუ მე რო გამოვიძახო, ის მიიყვა. მე რო გამოვიძახო, ესე იგი print-ი და ამ ნახე ესეთ ფრჩხილს რო გავაკეთებ, დაბლა მიწეს რომ ორნაირი print-ი გაქვსო. ერთი არისო რომ ერთ ცალ პარამეტრს იღებსო და მეორე არისო რომ და აი ნახე ის დაბლა რო ჩამოვალ, მეორე არის რომელიც უკვე ორ ცალ პარამეტრს იღებს. ამას როგორ რა თქმა უნდა და იმის მიხედვით რა რაოდენობის პარამეტრებს გადაცემს, ან იმას გამოიძახებს, ან იმას გამოიძახებს. ეხლა ორივეს გამოიძახებს. პირველ პრინტს გამოიძახებს და პირდაპირ იმ ნუსხას დაბეჭდავს და მეორე პრინტს გამოიძახებს და ჯამს დაბეჭდავს, ხო? ასევე გადატვირთვა შეიძლება კიდევ სხვა ტიპის პარამეტრი რომ ისცა. string ანუ ერთი პრინტია int-ს იღებს, მეორე პრინტია string-ს. String-ის მოგდას თუ string-ს წერს ხოლმე და მე ეცანს. set story იყო. მივხვდით ხო? აი მაგალითად რომელიმე გადატვირთული მეთოდი იცით, რომელსაც ხმარობთ ხოლმე? console writeline მეგობრებო არის ეგეთი. ნახეთ რამდენნაირი writeline-ია, 19-ნაირი writeline-ია. ანუ writeline შეიძლება გადაცე char, შეიძლება გადაცე string-ი, შეიძლება გადაცე bool-ი, შეიძლება გადაცე double-ი, შეიძლება გადაცე int-ი და კიდევ ბევრი სხვა რაღაც. თვითონ ხდება რომელი უნდა გამოიძახოს. ან შეიძლება არაფერი არ გადაცე. ეხლა writeline-ის დეფინიციაზე რო გადავიდეთ, აი ნახე რამდენი writeline-ია. bool-ი, char-ი, char-ების მასივი, decimal-ი, double-ი, float-ი, int-ი, long-ი, object-ი, string-ი, uint-ი, ulong-ი, string-ი და მე რაღაცა ობიექტები და ანუ ბევრნაირი რაღაცა. სისტემში წერია ეს ყველაფერი. და ეს ყველაფერი სისტემშია. write-საც ნახეთ რამდენი ის აქვს გადატვირთული მეთოდი აქვს. და ეს ყველაფერი წეროში. ამიტომ მეთოდების გადატვირთვა არის ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა, რომ შეგიძლიათ იგივე. ოღონდ მეთოდები ვერ გადაიტვირთება თუ გაუკეთებთ ერთნაირი ტიპის პარამეტრებს, მაგრამ სხვადასხვა დასაბრუნებელ მნიშვნელობას. ეხლა გეტყვის, რომ მაგალითად გადატვირთვა ხდება მარტო პარამეტრები უნდა განსხვავდებოდეს, ან რაოდენობა, ან ტიპი. ალექს ეს ტიპი თქო, დავალებასთან დაკავშირებით იყო, რომ ეს იქნებ შეგვიჩნა მეთოდი და სამი ციფრის უნდა შეგვედავებინა ერთმანეთს, რა და სანამ ვიდი არ გავხადე, მანამდე ვერ გამოვიტანე პასუხი იქნება. ნახე, პირო რეթარნი მუშაობს რეթარნი მუშაობს თუ გიწერია რომ ვაბრუნებ int და დავაბრუნებ int-ს. მაგრამ მაგ შემთხვევაში მე ხო სხვა ბრუნებ, მაგრამ ერთ ხაზიანი რაღაც უნდა ეწერო შიგნით. არა აქვს მნიშვნელობა რამდენი ხაზიანი ეწერა. რეթარნი თეორიას ვერ დააბრუნე. არა, ლოგიკაში ასგულისხმობ. აი ნახე, მოდი ახლა გავაკეთოთ იგივე. ანუ სამი ცალი ის გავაკეთოთ, რა ქვია. ანუ პირობა როგორი იყო, დააბრუნეო თუ დამიბეჭდეო? სამ ციფრს ღებულობს და უნდა აბრუნებს მინიმალურს თუ ბეჭდავს? უნდა გაიგოს მინიმალურს. და უნდა დააბრუნოს. ხო, აქედან ის მეთოდში უნდა გაწერო, ხო? ანუ მეთოდში უნდა გაიგოს მინიმალური, მაგრამ მეთოდმა უნდა დააბრუნოს თუ უნდა დაბეჭდოს? უნდა დააბრუნოს. ანუ აკეთებ მეთოდს. რომელია იმ სამიდან მინიმალური? აი ნახე int ანუ დავიგონოს int და მე min find. იღებს სამ რიცხვს. ნუ აქ ახლა არ დავწერ მინიმალურის გაგებას როგორ უნდა და სიტყვაზე გავიგე რომ მინიმალური არის a. ნუ კაი რაღაცა დავწერე და მე ვეუბნები რომ დამიბრუნე a. ხო. return a. всё. მე უბრალოდ კიდე ერთი ცალი სხვა დივნამ რომ ჩავწერდი. არა, შეიძლება პირდაპირ დაგებრუნებინა, ანუ შენ შემთხვევაში სავარაუდოდ შეცდომა იქნებოდა ის. if-ში, ნუ კაი ხა დავწეროთ.
if ან უბრალოდ if-else დაწერე. ყველა if-else-ში return-ი უნდა იყოს. და ის სადმე ჩამეწერა მომაშვიდე. რა. ანუ ეგ return-ი სადმე ჩამეწერა. აი if უდრის sums return else if უდრის 2-ს return და ასე შემდეგ. უბრალოდ თუ შენ დაწერ 5 if else, ყველა if else-ში უნდა იყოს return-ი. იმიტომ რომ თუ ანუ ეს ითვალისწინებს იმ შემთხვევას, რომ აი მაგალითად აქ რო return-ი ხარ, არ დაუწერ ეს ამომიგდებს, არ ამომიგდებს errors, მაგრამ ისაც რო წავშალო, ამომიგდებს errors. რატო? იმიტომ რომ შეიძლება მოხდეს ისეთი ვარიანტი, რომ შევიდეს ამ else if-ში და შეასრულოს რაც წერია ამ else if-ში და თუ ამ else if-ში არ ეწერება return-ი, მაშინ გამოვა, რომ ეს მეთოდი არაფერს არ აბრუნებს. ხო? ამიტომ ყველა if-ში და ასევე else-ში უნდა იყოს return-ი. იმიტომ რომ y2 რომელიმეში შევიდა, ნებისმიერი რაღაცას უნდა აბრუნებინებდეს ამ მეთოდს. მე ჯერ გასაგებად ვერ აქვს. მანული გავიგე და მე ბოლოში გამოვიდე. ეგრეთ შეგილია. ანუ ბევრნაირად შეგილია. უბრალოდ აი ამ შემთხვევაში საშიშროება ხვდებით ხო რა არის? ანუ ყველა else if-ში უნდა ეწეროს რაიმეს დაბრუნება. იმიტომ რომ ერთ-ერთში მაინც თუ შევიდა, ხო? და იქ თუ იმან თუ არაფერი არ დააბრუნა, უკვე ერორია, იმიტომ რომ გამოდის რომ ეს მეთოდი არაფერს არ აბრუნებს. ამიტომ ყველაში უნდა ეწეროს return. ეს ყველაზე ცუდ ვარიანტსაც ითვალისწინებს, რომ სიტყვაზე 15 if else წერია, ერთში აწერია return-ი. მაინც errors ამომიგდებს. გეტყვის რომ y და იმ ერთში შევიდეს და return-ი არ დახვდეს, значит გამოდის რომ მეთოდი არაფერს არ აბრუნებს. ამიტომ მეთოდია თვითონ უკვე არასწორად შედგენილი, ხო? მიხვდით? კი. სალომე, შენც მიხვდი? კაი. ეს რაც შეეხება მეთოდების გადატვირთვას. ეხლა რაც შეეხება statics, მოკლედ static-ი არის ძალიან მარტივი ტიპი. ანუ აი ამ ნახატს რო დაუბრუნდეთ, მივხვდით რას? ამ ნახატიდან, ნუ დიდს არაფერს ნაჯავნია, მაგრამ იმას მივხვდით, რომ ანუ რო ვაკეთებ 15 ობიექტს, ის 15 ობიექტი არის დამოუკიდებელი ობიექტი, რომელსაც აქვს თავისი ველები. ანუ კლასი რო გავაკეთე და 3 ველი ამ კლასს რო გავუკეთე, რო გავაკეთე 3 ობიექტი, გავაკეთე ამ კლასის იდენტური 3 ცალი ეგზემპლარი და იმ 3-ვე ეგზემპლარს აქვს თითოეულ 3 ველი თავისი. ხო? ანუ ამას აქვს თავისი 3 ველი, ამას აქვს თავისი 3 ველი. რომელიმე ველი რო იყოს სტატიკური, აი მაგალითად ამას რო უთხრა, რომ static int count. ეს ნიშნავს, რომ თუ რომელიმე ველი არის სტატიკური, ეს ველი არ მეორდება ყველა კლასში. ეს ველი არის 1. ნუ ეს არ უნდა დამეხატა, ეს დამეხატო. ეს არის count-ი. და ყველა კლასის ობიექტი უყურებს ამ ველს. არა, გამოვიყენებ, ოღონდ ცოტა სხვანაირად. ანუ ესე იგი, თუ მე ვაკეთებდი student class და ამ student class ქონდა 3 ველი. რო გამაკეთებინა 2 ობიექტი, ჯამში რამდენი ველი იქნებოდა? 6. ანუ ერთ თავისი 3 იქნებოდა, მეორეც თავისი 3. თუ მე იმ student class-ის ერთ-ერთი ველი გავხადე სტატიკური, აი ეს სიტყვა სტატიკური ველია, ხო? მაშინ იმ ორს ეს სტატიკური თავთავისი კი არ ექნება. ერთი ექნება საერთოდ. და როგორც იქ იყო ჩამოწონილი, ესე იმას ჩამოყოლა პროსტა, რომ წარმოვიდგინოთ დიაგრამის მიჩ. ანუ მაგალითად სხვა სიგირო გაგუხადა ერთი ის იქნება რა. ანუ მოკლედ ეს ქვეშ იქნება ჩამოწერილი ეს ველი უმაგის. ხო, ანუ ეს სტატიკური ველი არის ცალკე და ამ სტატიკურ ველში რაც ჩაწერე, იმას იზიარებს ყველა. და ანუ ამ სტატიკურ ჩაწეროს იმ სტატიკურ ველში. მაშინ გადაეწერება. კი. პირველისთვისაც შეიძლება. პირველისთვისაც შეიცვალა. ზუსტად, ანუ ერთი ცალკეა და ყველა იმას უყურებს. რა იქ თუ რამე შეიცვალა, ყველასთვის იცვლება. ოღონდ სტატიკურ ველს ვერ მიწვდები ჩერეს კლასის ობიექტით. უნდა მიწვდე ჩერეს კლასის სახელით. ანუ ეხლა ამაში აღგულისხმობ. მე აი ხო არის static int count. სიტყვაზე ის რომ არის public. ხო? მე არ შემიძლია რომ აი ეგ დავწერო შევქმნა student class ობიექტი და მე ამას ვთქვა რომ st წერტილი აი იმას ვაფშე არ მიგდებს, ნახეთ counts. მე შემიძლია მივწვდე static method ისა ველს ჩერეს კლასის სახელი.
მივხვდით? ანუ კლასის ობიექტის სახელიც კი არ შემილია. ის რახან ერთია, უბრალოდ კლასის სახელი შემილია მივხვდე. ეს არის მხოლოდ სტატიკი, მეტი არაფერი არ არის. ეხა კითხვა რა ქონდა? რამდენიმე სტატიკი შეიძლება იყოს. ბევრი სტატიკი შეგიძლია შექმნა და რამდენიც გინდა იმდენი. ანუ რამდენი რაც გინდა ის მეთოდი შეგიძლია შექმნა სტატიკური ან ველი. აი რავი, რაღაცა სიტყვაზე გინდა დაითვალო რამდენი ობიექტი შეიქმნა. ანუ შეიძლება იყოს ყველა ადამიანი. ანუ static count-ი და მე აქ კონსტრუქტორში უთხრა რომ count plus ამ კონსტრუქტორშიც count plus და რო შექმნა ორი ობიექტი და ან სამი ობიექტი, აქ ეს რა შექმნა. რო შექმნა ორი ობიექტი და მე უთხრა რომ დამიბეჭდე რამდენი ობიექტია შექმნილი, დავეჭდავ student წერტილი count. დაიბეჭდება 2. 0. იმიტომ რომ სტუდენტი აი აქ უნდა მე კიდევ აქაც უნდა გამიზარდე პარამეტრი კონსტრუქტორში. აი ხა დაიბეჭდება 2. ანუ მოკლედ კარგია, იმიტომ რომ ერთი რაღაცა საერთო. აი მაგალითად კიდევ მაგალითი რომ მოგიყვანოთ. რომ ითვლი წრის პერიმეტრს. ხო იცით? წრის პერიმეტრი როგორ ითვლება? ნუ კონსტანტა 2 პიერი. პი ხო იცით რაცა? მათემატიკა ხო გახსოვთ? ანუ პი არის სტატიკი, ხო? ანუ სტატიკი კი არა, კონსტანტა არის. საერთოა ყველასთვის არ იცვლება. ხო? აი სიტყვაზე წელი რო აიღოთ, ან საუკუნე რო აიღოთ, ხო? ანუ ამით შენ მეხსიერებასაც ზოგავ იმ ხრივ რომ ყველა 1000 ობიექტს რო შექმნი, 1000 დამატებითი ველი არ გექნება. შენ შეგიძლია რომ პი გახადო სტატიკი. უთხრა რომ int ან double პი უდრის მოდიში 3.14-ს, ხო? და მე შეგიძლია რომ შენ რო გააკეთებ მეთოდს public void perimetri просто p-ის გამოიძახებ პირდაპირ და p გამრავლებული radius, ну, radius-იან name edge-ის. ანუ შენ თუ რამე ველს გააკეთებ statics, ყველა ობიექტს არ ექნება თავისი. ყველა ობიექტს ექნება ერთი საერთო. ამით შენ ზომავ მეხსიერებას, ზომო კი არა და ზოგავ და რესურს კიდე, რომ ანუ ყველა ობიექტს თავთავისი არ შეექმნება, უბრალოდ ერთი საერთო ექნება. ეხლა კიდე რატოა კარგი გეტყვით. ესე იგი ეს ყველაფერი რაც ზევიწერია რომ დავიკიდოთ, რატომ არის პროგრამ კლასში რო ვაკეთებდი მეთოდს, რატო უწერდი იმას statics. რო არ დაუწერო სიტყვაზე static და დავწერო void print. რომელიც ბეჭდავს რაღაცას. ნახეთ აქ მე ამ ყველაფერს წავშლი რომ არ შეგუშავოს ხელი. ნახეთ ახლა რა მაქვს? ის სტუდენტს თავი დავანებოთ. ესე იგი მაქვს მეთოდი print-ი, ეს მეთოდი რომელი კლასისაა? ესე შემიძლია რომ პირდაპირ გამოვიძახო? print შემიძლია დავწერო? არა. იმიტომ არა რომ თუ მე მინდა რომ არასტატიკური მეთოდი გამოვიძახო, მაშინ უნდა გავაკეთო პროგრამ კლასის ობიექტი და იმ ობიექტზე უნდა გამოვიძახო. მიხდით? ანუ იმ კლასს თუ მინდა რომ რაიმე კლასის ჩვეულებრივი მეთოდი გამოვიძახო, ის ჩვეულებრივი მეთოდი უნდა გამოვიძახო კლასის ობიექტით. ხო? და მე ამ შემთხვევაში აი ზედმეტი რაღაცების წერა მიწევდა. ხო? ხოლო იმის მერე რაც მე ამას გავხდი statics, მე უკვე ესე ვეღარ ვიზავ და უნდა ვქნა მარტივად. ან ესე უნდა დავწერო პროგრამ წერტილი print-ი, ან ვინაიდან იგივე კლასში ვარ, შემიძლია პროგრამიც აღარ დავწერო და უბრალოდ print-ი დავწერო. ეს მხოლოდ იმიტომ რომ სტატიკი შეცვალა. ეს მხოლოდ იმიტომ რომ სტატიკი გავხადე ის. სტატიკი არ ეწერა. მარტო void ეწერა. კი. ანუ ამას მიმართივებს print-ი. ანუ თუ მაქვს რამე მეთოდი, რომელიც არის ყველა ობიექტისთვის ერთი და იგივე, მე შემიძლია რომ ის უბრალოდ გავხადო სტატიკური. და მე через ობიექტ, ანუ ობიექტის გავლით კი არ ვიძახო. პირდაპირ კლასის სახელი წერტილი მეთოდი და ეგ არის, იმიტომ რომ ის მეთოდი ყველასთვის საერთოა, არც ერთ ობიექტს არ ეკუთვნის კონკრეტულად და უკვე შემიძლია რომ კლასის სახელით ვიმოქმედო მასთან. ასეთ შეკითხვა ხა static void main-ი როწერია. იგივე ეს სტუდენტ სხვა კლასიდან მეორე შეგვიძლია ხო რომ გამოვიძახოთ პროგრამ წერტილი main. პროგრამ წერტილი main-ი შეგვიძლია გამოვიძახოთ,
არ შეგვიძლია გამოვიძახოთ. არა, იმიტომ რომ რეალურად სავარაუდოდ, იმიტომ რომ ეს არის private. ეს არის private. არა, ეს რო გავხადოთ public. რამე მარაურიოს, არა. ეს იქნება გამშვები მეთოდის გამოძახება, ანუ სტუდენტ მოიცა ეს ამას შეიძლება ის ჩაციკლა გამოიწვიოს, მოიცა? ეს სტუდენტ ჩაციკლოს ხო დაატრიანოს. ხო, ამან გახსნა ის გამოიძახა, იქ შეხვედი ეს პროცესის ტერმინატი თუ აი ეგ გააკეთა, ანუ ჩაციკლა, ანუ ესე იგი ნახე რა მოხდა? ასრულდება პროცესი. ანუ სულ და stack overflow ნიშნავს რომ ეხსიერება და რესურსი გადაავს უბრალოდ რა. ეხლა ნახეთ რა ვქენი, ანუ ესე იგი მე მაქვს main-ი, რომელიც რო გახსნის, ანუ პირველი რაც საკეთებს შედის main-ში, კომპილერი. და აქ წერია რომ შემიქმნი სტუდენტის ობიექტი. სტუდენტის ობიექტის შექმნის დროს მე მიწერია რომ გამოიძახე main-ი. ისევ ჩამოვიდა დაბლა. მე აქ წერია რომ შემიქმნი სტუდენტის, ისევ ავიდა მაღლა და ამ უსასრულში ჩაიციკლა და stack overflow ნიშნავს რომ მეხსიერება რესურსი რაც ხონდა გამოყოფილი გადაავსო. და პროცესი არასდროს არ სრულდება და ერორი ამომიგდო. მაგრამ თვითონ გამშვები მეთოდის main-ის გამოძახება შეიძლება. ეს სავარაუდოდ დაგჭირდება იმაში, რომ შენ რო სხვა პროექტიდან, სხვა DLL-დან გამოიძახო ამ DLL-ის გამშვები მეთოდი. მაგაში შეგიძლია რომ გამოიყენო. მაგრამ ანუ საფრთხის შემცველი არ არის თუ მაგათი. ანუ თუ იმ პროექტს გახსნის პირველი, ხო, რა თქმა უნდა იცოდე ეს საკითხი. თუ იმ პროექტს გახსნის, ანუ სხვა DLL-ს გახსნი. იმ სხვა DLL-ში ხო სხვა ის არის, რა ქვია. სხვა namespace-ების namespace-ებშიც რო იყოს ორი, ანუ ერთგან და მეორეგან მაინც ერორს კიდევს. ერთ პროექტში არ უნდა იყოს უბრალოდ. აი იმ DLL-ში. რა შეიძლება DLL-ს, აი DLL-ი არის აი ეს. აი რაღაც თამაშობა მაგდე და DLL-ი რო გაკლია ხოლმე. და მე მაგ DLL-ს რო გუგო. ეგ არის DLL. აქ DLL-ი ბინში დებაგი. Far Cry ახალი Far Cry-ის ეს რო არ publish-დება მაგიტო არა აქვს DLL. სამღეში 42%-ზე ავედი, გაჭედა კრაკი შევწოვე. კაი, მოკლედ DLL-ზე მე იქ ASP-ში ვთქვათ, იმიტომ რომ სავარაუდოდ ამას DLL-ი იმიტომ არ აქვს console application-ია და არ publish-დება. მაგრამ ზატო ამას აქვს არ მიჩვენებია თქვენთვის exe ფაილი. executable არის არის. exe ფაილები იქნება. exe-ს ვერ გახსნის. აი ეს რო გაუშვა, გაიშვება ის ჩემი დაწერილი კოდი. exe არის executable და ეს ავტომატურად იკვრება build-ის მერე. ხო, ჩემი კალკულატორი შემიძლია დავსპამო. ჩემი კალკულატორი შეიძლება ვიდროც გავუგზავნო. ხო, ეს იკონკა შეუცვალო და იქნება. ხო, აი DLL-ზე მერე ASP-ში გაჩვენებს. ანუ იქ publish-ის დროს C# კოდს კრავს და ამ DLL-ში აგდებს და პირდაპირ DLL-ს ვერ გახსნი ვიზუალში. თუ დეკომპილაცია არ გავუკეთე და ვერც საერთოდ ვერ გახსნი რა, ვერ ნახავ შინით ვერაფერს. ანუ C# კოდს ამით იცავს ეს დამატებით. ანუ DLL-ში წერია C# კოდი, რომელიც არის დახურული. მაგრამ არსებობს პროგრამები, რომელთაც შეგიძლია გახსნა ის DLL-ი და ნახო რა კოდი წერია. მაგრამ პირვანდელი სახით არ გაჩვენებს, ცოტა შეცვლილი კოდია. ნუ მაგრამ ლოგიკას მაინც გაიგებ რა. ASP-ში გაჩვენა. ვერ გააფუჭებ თუ არადექი და იმისგან პროექტი არ გაააწყე. და იქ გაფუჭება რატომ ამბობს? იმიტომ რომ ნახებ შენ საიტის ლოგიკას, რას როგორ აკეთებ. არა, არც მოგპარავს, დაჟე შეუძლია ბაზაზე წტომა კონდეს და მე რაღაცები წაგიშალოს. რეალურად ეგრე წყდება საიტები. ანუ მოკლედ თქვენი საიტის ფაილებს ვინმე თუ მიწვდა, კარგი დაახეული გაქვთ. იმიტომ რომ იქ წერია ბაზის ის ინფორმაციაც, იქიდან შეუძლია კოდი დაწეროს და იმ ბაზაში რაღაცები წაგიშალოს, რაღაცები შეგიცვალოს. ეხლა წარმოვიდგინეთ ბანკის ძირითადი დეპოზიტების და ანაბრების პროექტი რო არის, იმას რომ მიწვდეთ. ანუ შეგიძლიათ რომ შეძვრეთ ბაზაში და თქვენ ანგარიშს 2.0 მიუწეროთ გვერდზე. და აღმოჩნდება რომ გაქვთ 1000 ლარი მეტი. 1000 არა. მეტი 0 მეტი. დენი გაქვს ანგარიში. თუ სულ ნოლები გაქვს არ უშველის, მაგრამ თუ რაღაცა გაქვს უკვე საქმე. ესაა ბოსტონის ფილიალი. მაგას მარტო ორი კონტა უნდა მოიწყოთ იმოწმოთ. თესევში რაღაცა. თესევში განიჭრაკე ყველა. ჩემი ძმაკაცი GP-ში კითხვა მე ეხა ვიდეო იწერს მოდი არ ვიცი მეგობრების სახელების და დასახელება კითხვა ხო არ გაქვთ რამე
ჰაკერობა მასწავლა. და კიდე ერთი რაღაც გამორჩა, მოკლედ properties-ები C# 5.0-დან შეგვიძლია გავაკეთოთ ესე, ვაფშე არ გავაკეთოთ ველები და გავაკეთოთ მხოლოდ properties-ები. ამას ქვია self რაღაცა properties. რაც ნიშნავს ნახეთ რას public int age რო დავწერო სიტყვაზე ესე. ეს რო არ დავწერო ამას get set. ანუ შეიქმნა properties age და მიუხედავად იმისა, რომ მე ცალკე private ტიპის age არ მაქვს, იგულისხმება, რომ ამან გააკეთა age, აი ამ სახელით ველი, რომელსაც ამ properties აქვს წვდომა. ანუ properties-მა თვითონვე გააკეთა თავისი ველი. ძირითადად ამას იმიტომ რომ task-ა რო ცალკე ველები აკეთო, მე ამას ცალკე properties-ები ვუკეთებ. უბრალოდ properties გააკეთებ და ამან ავტომატურად შეიქმნა უკან int ტიპის ისა private მხედრულობის არის age. რომელშიც ეს ჩაწერს რაღაცებს, ან იქიდან წაიფხოს რაღაცებს. ანუ თვითონვე გააკეთა private ტიპის ველი. რაც მარტივია და კაი. აგნოპელს დავაჭირო. ოკეი. შანსი არა. Всё. ოკეი, დავაჭირო და კაი გაითიშოს რამდენიმე სამშობლო. იქ სხვა რაღაცა ეწე. და ძირითადად შემდეგ იქ რო გავაკეთებთ ხოლმე ჩვენ კლასებს, გამოვიყენებთ ამას, იმიტომ რომ მარტივი საწერია უფრო. ნახეთ მარტივად კიდე როგორ შეიძლება დაწეროთ ესე prop და მე ორჯერ დაარტყათ tabs. და ავტომატურად გააკეთა properties-ი def და ამ შეგვიძლია შევუცვალო. int-ი არ დაწერო age და აი ნახეთ რა 3-4 ღილაკში გავაკეთე properties. ანუ დრო რო არ კარგო უბრალოდ მე. get ასეთი ავტომატურად private-ი გავა. get ასეთი ავტომატურად გაუკეთა თუ ესე დატოვე და get ასეთი შენაფერა გაუწერე შეზღუდვა. მაშინ გამოდის რომ ანუ private ტიპის ველი კი გაუკეთა, მაგრამ მაინც ყველაფრის ჩაწერა და ყველაფრის ნახვა შეგვიძლია. შენ მე შეგიძლია რომ ამ სეტში რაღაცა შეზღუდვები დაადო. აი ეს. აქ ესეთი. აი ეს წინაზე გავაკეთე. ისე წინაზე გავაკეთე. ეხლა ვჩებით. ეს SQL-ი ხეიდან გამოუწევია. აუ არ დაგიდეთ საინსტალაციო. ეხლა დავდო. Microsoft-ის საიდიდან რამე კითხვა ხო არ გაქვთ?